ამ დროისთვის 40,000 კვადრატულის მშენებელმა კომპანია აპარტ დეველოპმენტმა ოფისი გახსნა. კომპანია, რომელიც ძველი თბილისის უბნებში ახალი სოცოცხლის შემტანი აღმოჩნდა და მათმა პროექტებმა ადგილობრივი უძრავი ქონების ფასზეც დადებითი გავლენა იქონია. ახლა კიდევ უფრო მეტი მომავალი მაცხოვრებლისათვის მასპინძლობას და ახალ შეთავაზებების გაცნობას ახალ ოფისში შეძლებს დადებითი აპარტ დეველოპმენტის აღმასრულებელი დირექტორი შემოგვიერთდა სტუდიაში. დათო მოგესალმებით. მადლობა ამით რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში დავაზუსტო ამ რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ ხომ არ შეცვლა მონაცემები სამშენებლო ფაქტთან დაკავშირებით და როგორ მიმდინარეობს პროექტები? მოგესალმებით პირველ რიგში და მადლობა მოწვევისთვის. როგორც აღნიშნეთ, ხვალ გვაქვს ახალი გაყიდვების ოფისის გახსნა და ასე ახალი პრეზენტაცია ახალი პროექტების შესაბამისად აღწნაირად ესე ვემზადებით, რომ ფართო საზოგადოებას კიდევ უფრო მასშტაბურად წარმოდგეთ და თქვენ ამაში დიდი წვლილი მიგიძღვით. რაც შეეხება ჩვენს პროექტებს, ანუ სამშენებლო პროექტები არის უკვე ამ ეხლა შემიძლია ვთქვა, რომ უკვე რამდენიმე დასრულებული არის და რასაც ეხლა ვიწყებთ, ეს ყველაფერი ისევ ძველი თბილისის კონცეფციის ფარგლებში, განვითარების ფარგლებში. პროექტებს მისამართების მიხედვით, იმ ეტაპების მიხედვით, რომელსაც დღეს გადის ეს პროექტები და თუ გვექნება შესაძლებლობა ხვალ წარადგენ პროექტებსაც იქნებ მოყვეთ. დიდი სიამოვნებით, როგორც აღნიშნე ჩვენ რაღაცნაირად აღმოჩნდა, რომ ძველ თბილისში ნაკლებია ახალი მშენებლობები და ამიტომ ბევრი სირთულის მიუხედავად, რადგან ჩვენ ეს ნიშა ასე ვთქვათ ავითვისეთ, შესაბამისად ამ უბანს არ ვშორდებით და ძველი თბილისის მიმართულება რჩება ისევ აქტუალური. პროექტები, რომელიც დავასრულეთ, არის ორი ბუხაიძის ქუჩაზე, ეს არის სამების მიმდებარე ტერიტორია და მიმდინარე ერთი დიდი პროექტი უცითი პანორამა ასევე ბუხაიძის ქუჩაზე არის და ორი პროექტი, რომელსაც ახლა ვიწყებთ, ერთს ქვია ეზო, მეორე არის თაღი და ორივე რაღაც ისეთი ძველი თბილისური არქიტექტურით გამოირჩევა, საინტერესო და ისეთი ძალიან გამოცდილი არქიტექტორები მუშაობენ ამ პროექტებზე, ვინც ზუსტად და კარგად იცის ძველი თბილისის კონცეფცია და ამიტომაც ძალიან ორგანულად გამოვიდა ის ყველაფერი, რაც დაიგეგმა ჩვენს შემთხვევაში. ორივე პროექტი არის ასევე ბუხაიძის მიმდებარე, ერთი არის გორკის ქუჩაზე, მეორე ისევ ბუხაიძის ქუჩაზე და რაღაცა სიხარულით და თამამად შემიძლია ვთქვა, რომ რაღაცა ბუხაიძის ქუჩაზე რომ შემოდიხარ, უკვე რაღაცნაირად იგრძნობა ეს სიახლეები, თუ კი აქამდე იყო ძველი დავარიული სახლები, ეხლა სადმე თუ კი რაღაცა პრივატული სახლები ჩნდება, ყოველს გონია რომ აპარტ დეველოპმენტი აშენებს და ჩემში რამდენი ბინა იქნება შეთავაზებული შესაძლოა აი თუნდაც ამ ბუხაიძის პროექტიდან გამომდინარე, რამდენი განახლება ხდება? ესე იგი მიმდინარე დასრულებულ პროექტებში დაახლოებით სადღაც 50-მდე ბინა არის და რა თქმა უნდა ყველა მოყიდული არის. პანორამაში არის ორი ფაზა, ანუ ერთი ნაწილის მშენებლობა თითქმის დასრულებულია და უკვე მიდის მოპირკეთებითი სამუშაოები და შიდა სამუშაოები, მეორე ფაზის მშენებლობა უკვე იწყება. ამ პირველ ფაზაში დაახლოებით 85% ბინების უკვე გაყიდულია და მეორე ფაზაშიც უკვე აქტიურად დავიწყეთ შეთავაზებები. რაც შეეხება ახალ პროექტებს, რომელიც როგორც თქვი, ასევე სამეზობლოში არის, იქ აი ეხლა ვაანონსებთ უკვე გაყიდვებს, თუმცა ქონდა რამდენიმე წინასწარი შესყიდვა და ესეც აღსანიშნავია, რომ ჩვენი არსებული კლიენტები ინტერესდებიან ჩვენივე ახალი პროექტებით, რაც ნიშნავს იმას, რომ გვაყოფილი არიან იმ შესყიდვით, რაც გააკეთეს და გვენდობიან, ხარისხიციან ჩვენი მომსახურებით გვაყოფილები არიან და ასე თქვა ეს word of mouth-ის ტიპის რეკლამა ძალიან მოქმედებს, იმიტომ რომ ძირითადად ყავს ძალიან ბევრი უცხოელი კლიენტი და მათი ოჯახის წევრები, მეგობრები და ასე შემდეგ, აი ძალიან ბევრი ესეთი საკვაქვს შემთხვევა, რომ ჩამოყავთ თავისი მეგობრები და აკეთებენ რაღაცა ერთიან შენაძენებს და კი, ეს რაღაცნაირად გვაძლევს იმის თქმის სითამამეს, რომ რაღაცა გამოვიდა ისეთი ხარისხის და ისეთი მომსახურების, როგორიც ალბათ პრემიუმ კლასის მშენებლობა შეეფერება. აპარტ დეველოპმენტზე თქვენთან საუბრის დასაწყისში აბსოლუტურად სწორად ვზანებთ, ეს არის ის ნიშური მიმართულება, რომელიც კომპანიამ დაიკავა ბაზარზე და ინდუსტრიაში ცალსახა. და მე გეთანხმებით, რომ აქ აპარტს თავისი გამოკვეთილი, მას შეუძლია მთელი ეს გამართულობით თქვას, რომ ეს ნიში
არის მისი. მეორეს მხრივ, ჩვენ ვართ როგორ გითხრათ თათა, მცირე და იმავდროულად წამხედურ ბაზარზე წარმოდგენილები. Და შესაბამისად მე მაინტერესებს, რომ აპარტ დეველოპმენტის ეს კონკურენტული და ნიშური უპირატესობა. ფაქტია, რომ ბაზარზე რჩება დომინანტურად ის შანს რეალურად, მაგრამ დაინტერესდნენ თუ არა ამ წამხედურობიდან, მიბაძველობიდან. ჩვენ ხო ყველაფერს გვაინტერესებს, ანუ ბანანი ნოკიას თუ ხვალ დაუნახეთ ვიღაცას, ხვალ გადავალთ ალბათ iPhone-იდან მაგაზეთს, შვიდი სახი და აუღელვებლად. აი აქ ამ ნაწილში რა ხდება, გამოჩნდნენ თუ არა და რა ინდიკაციას ხედავთ ბაზარზე? კონკურენტებს გულისხმობთ ალბათ. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ კიდე ერთხელ ვამბობ, მხოლოდ გვაძლიერებს ეს ყველაფერი და გვიხარია თუ კი რაღაცნაირად შევქმნით ამ ხარისხს და ავწევთ თამასას, რომ თბილისში იყოს ისეთი მშენებლობები, რომელიც არამხოლოდ დავუშვათ, დიდი მადლობა, არამხოლოდ მყიდველებისთვის იქნება საინტერესო, არამედ ზოგადად შეღწევს შეავსებს იმ დაცარიელებულ ძველ ადგილებს, სადაც სიცოცხლე ნამდვილად აღარ იქნებოდა და სჭირდებოდა. კი ბატონო, ნამდვილად ასე. იმიტომ რომ იქვე ინფრასტრუქტურა მოყვებათ, მერე უზარმაზარი რასაც. ნამდვილად ასეა, პლუს ამას შემიძლია გითხრათ, რომ ირგვლივ, ანუ უბანს ფასი აუმაღლდა პირდაპირ, რომ თქვათ, და ეს ძალიან ახარებს მოსახლეობას. რა შეეხება ახალ მშენებლობებს, ვერ გეტყვით, რომ აი ამ ტერიტორიაზე ვიღაც ახალი გამოჩნდა, თუმცა ბევრმა საკმაოდ გამოცდილმა ბიზნესმენმა გვითხრა, რომ ყოჩა თქვენ ეს შეძელით, იმიტომ რომ ჩვენც ჰქონდა ხედველობაში და მცდელობა ამ ყველაფრის გაკეთების, მაგრამ რაღაცნაირად ეთყობა ვერ გარისკეს და ეხლა ალბათ. ხო, იმიტომ რომ თუ გამოვიდა აპარტს, ეს თი ინსტინქტია რა, თან ცოტა ჩვენ ხასიათში ძის ეს, მაინდა-მაინც ახალზე კი არა ძიება, როგორც თქვა, თავის ნიშმი აპარტმა, არამედ აქეთ იყოს. ახსენეთ ძალიან საინტერესო თემა, რომელსაც ბიზნესებთან საუბრისას განსაკუთრებულად უფრთხილდები, ეს არის ნდობაზე დაფუძნებული პროცესები და ბრძანეთ, რომ აი ეს ურთიერთობების ვერბალური მხარე, რაც არის, ამან მოგიტანათ ახალი კლიენტები არამხოლოდ მაცხოვრებლების სახით, არამედ ალბათ საინვესტიციო საინტერესოდაც, ხო? იმიტომ რომ ფაქტია, რომ კომპანია შედის ინფრასტრუქტურით, კომპანია არამხოლოდ იმ კომპლექსს, ან განაშენიან თლიანად უბანს უმატებს ფას. თათ ხო არ გაყოფილა საინვესტიციო, აი ხო არ უყურებთ თქვენ აი ამ დიცურაჩი აპარტ დეველოპმენტის ინვესტორების ხარე რამხელა არის, რომლებიც ცალსახადდებენ ფულს, რაც არის ძალიან მაგარი, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ განვითარდება ბაზარი მაცხოვრებლების მიღმა, რომლებიც ენდნენ უკვე კომპანიას იმგვარად, რომ მათ ეს დაინახეს საინვესტიციო საინტერესო. კი ბატონო, შემიძლია გითხრათ, დაახლოებით 50-50-ზე არის, უკვე 100-ია, და ზუსტად ამან გამოიწვია ის, რომ ჩვენ შევკარით შეთავაზება უცხოელი კლიენტებისთვის, რომლებიც საინვესტიციო კუთხით განიხილავენ ჩვენ პროექტს და გვაქვს დაუშვათ გაქირავების სერვისი, after sales მომსახურება და მათ, ანუ არ უწევთ არანაირად იმაზე ფიქრი და ზრუნვა, მერე რა უყონ ამ ქონებას. ამიტომაც ხო, ასე გამოვიდა, რომ უცხოელ კლიენტებისთვის გვაქვს დისტანციური სერვისები, ბევრი მათგანი არც კი ჩამოსულა საქართველოში, ისე შეიძინეს ბინა და ამაში ძალიან ესეთი მორგებული არის ჩვენი გუნდი და ნდობაზე რა თქმა უნდა ეს ყველაფერი დამყარებული და შემდეგ გაყიდვის შემდგომ მომსახურებაც გულისხმობს ზუსტად ამას, რომ მათ თუ კი ეს საინვესტიციო თუნდაც მთლიან პაკეტს ჩვენ უზრუნველყოფთ, როგორც დავუშვათ მომსახურების, კლიენტების მოზიდვის, ფინანსური ნაწილი დასუფთავება იქნება თუ ასე შემდეგ, ანუ ეს ნაწილიც წარმოთავები თქვენ. ახალი მისამართს გითხარით ოფისში, რომელიც უკვე ოფიციალურად გაიხსნება, სად შეუძლიათ აპარტ ოტელის პროექტები დაინტერესებულ ადამიანებს, რომ მოვიდნენ და გაიგონ მეტი იმ შესაძლო პოტენციურ საკუთარ ბინადო თუ საინვესტიციო გარემოზე, რაც მათ აინტერესებს. სიამოვნებით, აპარტ დეველოპმენტის ახალი ოფისი მდებარეობს უზნეთის 4 ნომერში, ძალიან მარტივად მოსასვლელია სანაპიროზე ქორწინების სახლთან და ველოდებით ყველა დაინტერესებულ მომხარებლებს. გაიცნოს მეტი ინფორმაციას. მადლობა თათა დგებოაძეს, აპარტ დეველოპმენტის აღმასრულებელი დირექტორი, გვსტუმრობდა საქმიანი დილას ეთერში.